გამარჯობა, მოგესალმებით და მივესალმები რუსთავი ორის მაყურებელს. მოგესალმებით. დღეს სამშაბათია. გამოდი. დღეს მრავლად ვართ. ზიმა შემოგვიერთდა რა თქმა უნდა. ეს მოყევი ზიმა შემოგვიერთდა სამშაბათს. გამარჯობა. მოდი, ლამაზი და კარგი თანაწამყვა. სალამით ერთ-ერთი ტელემაყურებლებო, მოგესალმებით. რადიო ქალაქის ფენელებს, რომლებიც ძალიან მომენატეთ, ერთ სამშაბათს ვთქვით გამოვტოვეთ და ძალიან დაეთყო ეს ჩემს ცხოვრებას, არ მომეწონეს ყველა. ეს დამაკლდი, ჩემო პოზიტიურო თინათინ ფაქტი. ეს როგორ გვაკბირვალი, თავი არ იცი. მოკლედ, დღეს ესე ვთქვათ, ჩემი შემოსვლა მუსიკით უნდა მოხდეს, იმიტომ რაღაცნაირად მომე, რაღაც ფილმებზე ვსაუბროთ, რაღაც ხვა სიახლებზე, მაგრამ მუსიკაზე რა ხანი არ გვისაუბრია და დღეს ესე ვთქვათ გადაწყვიტე ადამიანი გადაწყვიტე შევთანხმდით რომ ადამიანი მოგვეწვია რომელზე ძალიან ბევრს სხვა საუბრობენ განსაკუთრებით ამ ბოლო დროს იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია მისმა ესე ვთქვათ ესმა უცხო ხმამ რაღაც საინტერესო გარეგნობამ და შესრულებამ მას სადებიუტო კონცერტი ჰქონდა დეკემბერში დეკემბრის თვეში 23 დეკემბერს 23 დეკემბერს ალბომის პრეზენტაციაც ხო მასთან ერთად და ესე ვთქვათ მისი კონცერტი ესე შეფასდა ინტელექტუალური ხმა ძალიან კარგი ტექნიკა და ჭეშმარიტი ემოცია საუბარია თამთა ცხვიტავაზე მეგობრებო რომელსაც მე პირველად მოусმინე YouTube-ზე ამ სახელმადო გვარმა მართალი გითხარ მაშინ არაფერი არ მითხა არ ვიცოდი როგორ გამოიყურება ეს ადამიანი თუმცა სიამოვნებით მოусმინე რა საკის იყო ერთადერთი ფოტო ერთოდა ამ YouTube-ზე მისამ სიმღერას და ისე მეგონი ბავშვობაში გადაღებული. ამის შემდეგ კი უკვე რა თქმა უნდა გავიგე. მე მინდა გითხრათ, როგორ ნახე პირველად. თუმცა ეხლა ვიღდგენ და ეს ნამდვილად თამთა იყო დავაზუსტე, მაგრამ იყო რამოდენიმე წლის წინ რაღაც პრეზენტაცია კაფესში და ჩემ მაშინ ჩემი გოგო ძალიან პატარა იყო და მოკლედ ძალიან ბევრი ხალხი იყო და ეს მაკრინა უკვე ფეხზე კი დადიოდა, მაგრამ დამეკარგა და წარმოიდგინეთ ხა პატარა კაფე ბევრი ხალხი. რაღაცა და გავზდიე და თან მესმის რაღაცა არაჩვეულებრივი უცხო ხმა და ვიფიქრე ალბათ პატეფონიან რაღაცა ძველი ფირფიტა არის ჩართული თქო და თან ვენზე ბავშვი და თან ხმას მივყვები, იმიტომ რომ მინდა ვთქვა რომ ჩემი კუმირი და მე გავიზარდა ეძით პიავზე და საერთოდ ფრანგული შანსონი მიყვარს გიждები და ასევე თამარა წერეთელზე რომლის ფირფიტები ეხლაც მაქვს შემონახული უბრალოდ რაზე დაუკრა არ ვიცი ქალი რომელიც იყო ლეგენდა და მღერო და რუსულ რომანსებს გადასარევად და მიყვები ამ ჩემ ნაცნობ ბავშვობის ხმას თან ვეძებ მაკრინეს და რას ხედავ ჩემი გოგო დგას გაშტერებული აი ამ ხელა პატარა უყურებს და ასეთივე პატარა კოხტა გოგო არის შემომჭდარი რაღაც მაღალ სკამზე და ძალიან მორიდებულად. მისგან მოდის ეს მთელი ჩემი ბავშვობის დაგროვილი ემოცია და რაც კი მახსოვს და რაც მაკავშირებს და რაც ეხლაც ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ეს ხო თამთა ცხვიტავა, ეს ხო ჩემი პირველი შეხვედრა. ბაიკო. მორიდებისთვის აღარცალია უკვე. აღარცალია. მაშასე შუადღის სტუდიაში დიმა. თამთა ცხვიტავა ხოთ მოგზანდით. გამარჯობა. მოგზანდით. ჩვენს ავარძელში. დღეს რა ხდება კლიპის პრეზენტაცია გვექნება შუადღეში თამთას კლიპის პრეზენტაცია. ფოტო ეს ვარსკვლავური ცხოვრება, ფოტოსესიები, ავტოგრაფები, სურათების გადაღება და ამ შემდეგ ვიცით რომ თქვენთვის ახალი არ ვიცი რამდენად მიეჩვიეთ უკვე, მაგრამ მიეჩვიეთ ამაში თული. თული არი არ არის ჩვენ დაგეხმარებით ამაში. ასე რომ არ არის თული ნამდვილად. თამთა, როგორ დაიწყო თქვენი მუსიკალური ცხოვრება? ეს ისეთი ფრაზა, მე დავიბადე ოჯახში, სადაც ყველა მღეროდა. აი როგორ იყო ეს ყველაფერი გვიამბეთ? მეც ესეთ ოჯახში დავიბადე. ანუ ეს ფრაზა ჩვენზე ეთქსი ოღუმელი ვარ. დია. ჩვენთან ყველა მღეროდა. ყველას დედაჩემს მუსიკალური განათლება აქვს. აჰა. ბიძაც ჩემსაც კონსერვატორია ჰქონდა დამთავრებული. სამწუხაროდ დამეღუპა ორივე ბიძა და აი ბიძა ჩემი და ბებია ჩემი სამხმაში მიმღეროდნენ ხოლმე ძილის წინ. მე შეკაჩებს ვიძლეოდი ხოლმე. განაპირობეს თქვენი მომავალი. мама ჩემსაც აბსოლუტური სმენა ჰქონდა ბავშვობაში და მისი ოჯახიც ძალიან მუსიკალური იყო. ანუ ეს გენეტიკითაც არის და თან აღზრდამაც თავისი გააკეთა. უბრალოდ შეაჩვია ღრმა ბავშვობიდან. მაგრამ მიჯობთ გამოცა თუ ძილისწინ სამხვაში გიმღეროდნენ იამნანას, ესე იგი თქვენც პატარობიდანვე დაიწყებით. ორი წლიდან მღერი. ხო, აი ესეთი ძალიან ადრეული ბავშვობიდან გამოკვეთილი. აი ორი წლიდან მღერი და აი ლაპარაკი არ ვიცოდი და უკვე მღეროდი.
სუფთად მელოდიას მელოდიას სრულყოფილად სიტყვებს ვერ ამბობ ხო მაგრამ მელოდიას ვღერე გასახსენებლად ძნელი იქნება ხა ორი წელი სა პირველად რაიმე ღერე არ გეხსენებათ მაგრამ გადმოცემებით მაინც არ გითხრეს გადმოცემებით აი რაღაც მულტფილმებიდან მაშინ საბჭოთა მულტფილმებიდან რაღაც სიმღერებს რო არ იყო ცუდი მულტფილმები ხო და განსაკუთრებით ხო კარგად ვეროდენ და კარგად ახმოვანებდნენ ეს თქვენი ტემბრი ესეთი უცხო ყველა ყურისთვის ესე თქო დღევანდელ დღეს მithumetes ესეთი უჩვეულო და სასიამოვნო აი თავიდანვე ესე თუ რაღაცნაირად მიაგენით თუ გამოიმუშავეთ ეს ტემბრი თუ მოყვებათ იმ ორი წლიდან მომყვება ხო აი რაღაც ყოველთვის მქონდა რაღაც განსხვავებული ტემბრი და ეს მანერა უკვე მოვიდა ალბათ ინსტიტუტში ეს ვიბრატო ყველაფერი იყო მაშინ თავიდან იყო ხო ყოველთვის ეს ტემბრი თქვენ გუნჩი დაიწყეთ ეს ასე ვთქვათ უკვე სერიოზული სიმღერა ხო აი როდის მიხვდით რომ ეს უნდა გეკეთებინათ და მართლა თქვენი არჩევანი იყო ბათა შორის ყოველთვის ვიცოდი ბავშვობიდან რომ უნდა მემღერა და ყოფილიყავი მომღერალი მაგრამ გუნდი იყო ყველაზე დიდი სკოლა ჩემთვის სოხუმში იყო ბავშთა ინტერნაციონალური კაპელა ესე ერქვა პიონერთა სასახლესთან არსებული და ძალიან კარგი გუნდი იყო საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი საუკეთესო საბავშვო გუნდი იყო და რაღაც ლაურეატები ვიყავით კონკურსების და მეოცე საუკუნის მუსიკას მღეროდით ხმებში ძალიან ძლიერი გუნდი იყო და ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი სკოლა თბილისში მე მახსოვს კონცერტები ჩემი დეიდაშვილები მღეროდა სვათაშორის და ჩამოდიოდნენ ხოლმე და ძალიან ხო ნუ კონკრეტულად ახლა მაგ დროს შეიძლება არ იყო დრო არ ვიცი როგორი მთქვა მაგრამ იყო ხოლმე თბილისში ჩამოდიოდნენ კონცერტები ჰქონდათ ხოლმე ძალიან სერიოზული და კი თავის დროზე იყო ანუ სიმღერა გინდოდათ მაგრამ არა კლასიკური მომღერალი მინდოდა ყოველთვის გამოსულიყავ მაგრამ მე აღმოჩნდა რომ თლად კლასიკური ხმა არ მაქვს, აი არც ტემბრი, არც დიაპაზონი. თვითონ არა დიაპაზონი კარგი მაქვს, კალარატურა მაქვს. მაგრამ თვითონ ხმის სიძლიერე ოპერაში არის უფრო მეტი საჭირო და აი თეატრალურ ინსტიტუტში მე ვთვლი რომ მივაგენი ჩემს სფეროს ესე ვთქვათ, არის მიუზიკლი და მუსიკომედიაზე ჩააბარეთ როგორც ვთქვით, ხო. და ბატონ გიგალურთქფანძე იყო ჯგუფის ხელმძღვანელი. თამთა თქვენ ახსენეთ სოხუმი და როგორ გახსოვთ სოხუმი და ეს რაღაც დევნილობის პირველ პერიოდს როგორ გაიხსენებდით? რამდენი წლის იყავით რო თქვენ გამოხდეთ? საკმაოდ დიდი ვიყავი. ანუ შეგნებულად ხო? კი, კი, ყველაფერი. ჩვენ გაგვიმართლა იმ ხრივ რომ დედა ჩემის მთელი ნათესაობა თბილისში ცხოვრობს და აი როგორც კი დაიწყო 92-ში ეს ყველაფერი სწავლა რო აღარ გაგრძელდა და მე და ჩემი ძმა ჩამოვედით თბილისში, ყველანი ჩამოვედით და ნაცნობებთან ვიყავით და მე ქირით ვიყავით, მე ბინაც შევიძინეთ, მაგრამ აი ეს ომი, გაჭირვება, რაღაც ეს წამოსვლა მე 93-ში ჩვენ უკვე თბილისში ვიყავით, როდესაც სოხუმი დაეცა და პრინციპში მე ისე ძალიან არ მიგზნია, მაგრამ ირგვლივ ყველა ძალიან დაზარალდა ჩემი ბიძა დაიღუპა ომში მამი და ჩემი ჭუბერით ჩამოვიდა და მოკლედ ეს ყველაფერი აქედან უფრო პოლიციის მოყოლებია კიდევ კარგი რომ ჩვენ ეს ვერ ვნახეთ აი მე და ჩემმა ძმამ გაგვიმართლა ალბათ რომ ეს ჩვენ არ გამოვიარეთ ეს ყველაფერი და კონსერვატორიაში არ ჩააბარეთ, ხო? კონსერვატორიაში. გამოცნაურია ხა ეს. აპირებსი ჩაბარებას და მითხრეს რომ შენო ძალიან პატარა ხმა გაქონდა, უნდა ეხა უნდა მოემზადო ერთი წელი წადიო, პროგრამა უნდა გააკეთო და ამ დროს შემთხვევით მოხდი თეატრალურ ინსტიტუტის ღია კარის დღე იყო, სწორედ აი ბატონი გიგა იყვანდა ჯგუფს, ძალიან დიდი ხანი არისო მაშინ მუსკომედიაზე ჯგუფი მუსკომედიის არისო და ნათელა ქოეავამ ჩემო კონცერტმესტერმა მიმიყვანა რომ მოდიო ცადეო რა და მეც ცადე და ფათაშორის ყველაზე მაღალი ქულები მქონდა და ანუ ზიგი სოხუმი და რა ჩაობზანდით ანუ მალევე ესე თქვა დაყალიანდით ხო? აი მე მუსიკალური სასწავლებელიც მაგ დამთავრებული პირველი მუსიკალური ფორტეპიანო თეორეტიკოსი ვარ და მე აი კონსერვატორიაში რომ
ვერ მოხდი და ამ დროს მოხდი თეატრალურში. და მე მგონი რომ ძალიან გამიგონ. გასახურებლად გამოვიყენოთ პირველი ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ შარშან წლის ბოლოს დავითვალეთ. ბიზნეს კურიერმა რამდენი წუთი წაგორთა, ხო? კი, მაგრამ 255 იყო თუ 525 აღარ მახსოვს. ვიდაგვიბრუნდა. ეხლა ჩვენ გავიდეთ ეხლა და რეკლამაზე და ცოტა ხანში დააბრუნდებით უკვე ძალიან მუსიკალური ხრა მართლა ჩვენი მეორე ნაწილი, ბრაო ბენდი შემოგვიერთება და ძალიან კარგ მუსიკას გთავაზობ. ცოტა ხანი შევისვენებთ. როები შუადღე ბრუნდება პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მივესალმები რუსთავის მაყურებელს და რადიო ქალაქის ფანებს და ძალიან საინტერესო მეორე ნაწილი გველის ქალბატონი თამთა უკვე მიკროფონთან გახლავთ. ჩვენი შესანიშნავი მუსიკოსები ჩვენი ბრავო ბენდი ჩვენთან ერთად არის და რა შეგისრულებთ ქალბატონ თამთა პირველად? ეხლა შეგისრულებთ ჯუმბერ ამანათაშვილის სიმღერას მელამაზი მეგობარი მყავდა. ეს სიმღერა სოხუმს ეძღვნება. მაშასე? ჩვენი ეს ცვალ ჟუჟუნა ცვლის ფერი.